Чакрула. Салмები ძვირფათუსო რადიო მსმენელებო, დღეს 4 შაბათია და ტრადიციულად თქვენთვის FM 104.4-ზე საზოგადოებრივ მაუწყებელზე გაცემა ჩაკრულო იწყებს მუშაობას ქალბატონ ლალი სეთურიძესთან და დავით ცინცაძესთან ერთად. მიესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, მოგესალმები დათო და ჩვენ თავიდანვე მინდა წარვადგინო ჩვენი ხმის რეჟისორი თია ბიჭაშვილი და ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაცემა გვექნება, ფიქრობ ჩვენი რადიო მსმენელის დიდ ინტერესს გამოიწვევს და ფიქრობ რომ მათ იმ ხალხის სრულებსაც დავაკმაყოფილებთ, ვინც ვერ დაესწრო იმ კონცერტს, რომელიც შედგა ჯანსუღ კახეთის დარბაზში 15 ოქტომბერს. ალბათ უფრო იმ ხალხის ინტერესებს, თორე სრულების შემთხვევაში ძნელი იქნება იმ კონცერტის ემოცია გადმოიცეს. ცნობილია რომ ყოველ წელს უკვე მიმდინარეობს ჯანსუღ კახეთის სახელობის დარბაზში ფესტივალი შემოდგომის თბილისში, რომელიც ბატონმა ჯანსუღმა დაარსა და წარმატებით აგრძელებს მისი ვაჟი ვახტანგ კახიძე. და ამ ფესტივალის ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი დღე იყო სწორედ ანსამბლ შვიდკაცას საიუბილეო თარიღის აღნიშვნა. ბატონ ჯანსუღმა რომ 25 წელია რაც ეს ფესტივალი გრძელდება და ეს ძალიან 25 საიუბილეო ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი რომ გამორჩეულია იმ თვალსაზრისით რომ წვეტა არ ქონია 25 წლის განმავლობაში ფესტივალს და მოდი მინდა თქვა რომ ამ ფესტივალის ძალიან დიდი დამსახურება აქვს ჩვენი მსმენელის წინაშე და მან შეიძლება ითქვას რომ მსმენელი აღზარდა და მოდი გადავხედოთ კიდევაც საკონცერტო დარბაზეს მე ვფიქრობ რომ არ გავანაწყვენებ არავის რომ როგორი მსმენელიც ესწრება თვითონ ამ კონცერტებს და სწორედ აი ყოველთვის ინტერესით ველოდებით ხოლმე მათ მიერ შემოთავაზებულ პროგრამას და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს დღეც. ძალიან კარგი კონცერტები გამართა. მე ჩვენ ახალი ჩვენ მამაზე უკვე ისაუბრეს კიდევაც, მაგრამ ჩვენ ამ დღეზე შევაჩერებთ ყურადღებას, ვინაიდან დღეს სწორედ ჩვენი გადაცემი გამომდინარე, გვინდა რომ ჩვენს რამდენად აღნიშნოთ ეს დღე, რომელიც ეს არ არის ჩვეულებრივი ანსამბლის დაბადება, ეს არის საეტაპო მნიშვნელობის თარიღი. 1957 წელი, როდესაც პირველად შეიქმნა ჯანსუღ კახეთის მიერ დაარსდა ანსამბლი შვიდკაცა. მოდი ვიდრე ჩვენ საუბარს გავაგრძელებდეთ ჩვენ სატელეფონო ხაზზე ჩაგვერთვება ბატონი ვახტანგ კახიძე და უფრო კარგად გვეტყვის ბატონი. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მე არ მინდა ეს შანსიც გავუშვა ხელიდან და მადლობა უნდა გითხრათ იმისთვის რომ სულ რამდენიმე კვირის წინ ანსამშავნობადაც იყო ამ ფესტივალის ერთ-ერთი ნაწილი, რომელმაც კიდევ ერთხელ საეტაპო როლი შეასრულა ჩვენი ანსამბლის განვითარებისთვის და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ მოგვექცა ეს შესაძლებლობა. რაც შეეხება პირველ თბილისურ ანსამბლ შვიდკაცას, აი ესე იხსენებს ხოლმე ხშირად ბევრი პროფესიონალი, მათ შორის ბატონი აზერკომაიშვილი, გომარ სიხარულიძე, თემურ კერქიშვილი, პირველი ხალხური სიმღერის შემსრულებელი ანსამბლი შვიდკაცა, რომელიც ბატონმა ჯანსუღ კახიძემ დაარსა. ძალიან საინტერესოა ამ კონცერტის შესახებ, რომ გითხრათ ორივე სიტყვა, რომელი კონცერტიც გამართა კახიძის სახელობის მუსიკალურ ცენტრში და ჩვენ გვაქვს გარკვეული დოკუმენტური სიუჟეტი, ფილმი მომზადებული შვიდკაცასთან დაკავშირებით, რომლის ბიოგრაფიასაც 12 წუთის განმავლობაში მოკლედ გადავავლებთ კიდევ ერთხელ თვალს. უნდა გითხრათ თქვენ ამ კონცერტის შესახებ, რა ტიპის კონცერტი იყო, ვინედან დიდია ინტერესი ამ ღონისძიების მიმართ ჩვენი მსმენელის. მადლობა რომ მომეწეთ საშუალება, რომ კიდევ ერთხელ შევეხო ამ თემას. Ну, ансамбль Швидкаца, როგორც ბატონი აზორი ყოველთვის ამბობს ხოლმე თავის გამოსვლებში, პირველი ансамბლი იყო ამ ფორმატის. ესეთი, რო ვთქვათ, უფრო კამერული შემადგენლობით, თორე რასაკული არსებობდა სახელმწიფო ансамბლი და ბევრი სხვა გუნდები. და მართლა მათ არსებობის ორ წელიწადში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს. გახდნენ მსოფლიო ახალგაზრდული ფესტივალის ლაურეატები, ოქროს მედლები ჩამოვიდნენ, მონაწილეობდნენ ბრიუსელში ექსპო 58-ში, პოლონეთში, საქართველოს კულტურის დღეებში, მანამდე მოიგეს საკავშირო კონკურსი, რის შედეგადაც მოხდნენ მსოფლიო
ფესტივალზე და ორი წლისთვის ეს მეგონი საკმარისი მიღწევებია. რაც თავარია, საფუძველი ჩაუყარეს იმ ინტერესს, რაც შემდეგ ამან გამოიწვია უკვე ესეთი პატარა შედარებით პორტატიული ანსამბლი. ხო, მობილური ესე რომ ვთქვა, უფრო ანსამბლები შექმნაში მერე შეიქმნა გორდელა, მერე რუსთავი, რა ვიცი, მოგვიანებით ქართული ხმები, ბაზისი და ასე შემდეგ და დღემდე არის ეს ტრადიცია და მათ შორის ეხლა თქვენ ცოტა უფრო რაოდენობით მეტი ხარ ჩავნა მოდა, მაგრამ პრინციპში მაინც აი ამ ხას მიყვებით თბილისური ანსამბლები ესე ვიძახი ბოლო პერიოდში წარმატება რა თქმა უნდა ფესტივალზე. უმეტეს მადლობა. როგორც ვაქცევდით ყურადღებას და ყველას ხარს უჭერ, ვინც მიგვაჩნია რომ იმსახურებს ფესტივალში. დიდი მადლობა. ანუ მაგდა ერთ სანამ გააგრძელებთ ლაპარაკს, მინდა რადგან თქვენ ახშენთ ხო შავნაბა და მინდა გითხოთ, თქვენი ოჯახი თავიდანვე იყო ნაზიარები ქართულ ფოლკლორს და ძალიან ბევრი რამე პირიქით თქვენი ოჯახიდანაც წამოვიდა მათ სასარგებლოდ. თქვენ ფესტივალზე ყოველთვის ეთმობა ადგილი, ყოველთვის ერთი ადგილი ეთმობა ფოლკლორული ანსამბლის ჩვენებას და წარდგენებას. აი ესეც ხო რა მიზეზი, რომ სწორედ ასეთ თქვენი ოჯახური ტრადიციები? იცით რა, ახლა ოჯახური ტრადიცია, ახლა არსებობს ტრადიციები, რომლებიც მარტო ოჯახი ინახავს ამ ტრადიციას და არსებობს ტრადიციები, რაც მერე სახალხოდ ძელდება ხოლმე. და ჩვენ როდესაც ფესტივალში დავიწყეთ ფოლკლორის კონცერტის ჩართვა, მაშინ ძალიან რთული მდგომარეობა იყო, რომ საერთოდ არ სრულდებოდა ფოლკლორი, სამხაცერბა ვიღაც ასრულებდა, მაგრამ საკონცერტო სცენაზე ფოლკლორი იყო მინიმალური. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ მაშინ, რომ შეგვეწყო ხელი და ჩვენ ქონია ესეთ კონცერტები, სადაც ფაქტიურად მთელი საქართველოდან ჩამოგვიყვანია საუკეთესო კოლექტივები და 300-ზე მეტი კაცი მდგარა სცენაზე. ასევე ძალიან ბევრი კოლექტივი ყავს ჩამოყვანილი საზღვარგარეთიდან, რომ დაგვეცნონ ჩვენი სვენელისთვის ბულგარული ფოლკლორი, კორსეკული, სარდინიული და ასე შემდეგ, რუსულიც მათ შორის. ამიტომ ახლა დღეს ფოლკლორს აღარ უჭერს, იმიტომ რომ პირიქით ძალიან კარგად მიდის ესე იგი ფოლკლორის პოპულარიზაციის საქმე, მაგრამ ჩვენ მაინც ეს ნიშა დავტოვეთ და მინიმუმ ეს კონცერტს ამას ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ ხოლმე. ახლა გაისათ მაგალითად, ანსამბლ რუსთავს უსრულდება რამდენი წელი? 60 წელი. ახლა როგორ შეიძლება რომ ჩვენ ამას გვერდი აუვაროთ და რაღაცნაირად არის ქნა თქვია გამოვეხმაუროთ ეს? 50 წელი გამომავლოა, მაგრამ ამას აუცილებლად გავაკეთებ. ეხლა თქვენ კონცერტზე მეკითხებით ამის ფორმატზე და მინდა თქვა რომ წამყვანები ვიყავით ბატონი აზორი, ერქომაიშვილი და მე, და როდესაც ჩვენ პირველად შევხვდით და საერთოდ ფორმატზე დავიწყეთ საუბარი ამ კონცერტის, არსებობდა ეგეთი ფორმაც, რომ ჩვენ მოგვეყოლა ეს ყველაფერი, ეს ისტორია და ასე შემდეგ, მაგრამ საბედნიეროდ 2000 წლის ივლისში ბატონმა აზორმა მოახერხა და შეკრიბა იმ დროისთვის დარჩენილი 7 კაცი და რომლებიც ცოცხლები იყვნენ, მათ შორის მამაჩემი. და ეთნოგრაფიული მუზეუმის ეზოში შედგა ეს ლაპარაკი, ძალიან საინტერესო ლაპარაკი, არა მარტო 7 კაცზე, საერთოდ ბევრი ისეთი თემები, რაც ზოგადად მუსიკას ეხება, და შექმნა არაჩვეულებრივი დოკუმენტური ფილმი. ეს მაშინ მას ჰქონდა გადაცემა რუბრიკით „მრავალჟამიერ“ და ამ გადაცემისთვის მოხდა ისე, რომ სულ რაღაც ნახევარწელიწადში მამა გარდაიცვალა, მერე ნელ-ნელა სხვა წევრები და ფაქტურად მარგალიტი დაგჭა იმ თვალსაზრისით, რომ ისინი ყვებიან რა სიტუაცია იყო და საერთოდ როგორ შეიქმნა ანსამბლი და თავისი კურიოზებით, თავისი პედაგოგებით, საერთოდ აზრით ფოლკლორზე და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე საუკეთესო ფორმა იქნებოდა, რომ ანსამბლის წევრებს და ძირითადად მამაჩებს თვითონ მოეყოლათ აი ეს თელეს ისტორია, აი ამ ანსამბლთან დაკავშირებული, და ეს კონცერტზე იყო ეკრანები და ვიდეო მასალის სახით იყო ნაჩვენები. მეორე ხაზი, რაც კონცერტში იყო, ეს გახლდათ ანსამბლი რუსთავის მონაწილეობა. და აქ ესეთი ამოცანა იყო, რომ 7 კაცის რეპერტუარიდან ის სიმღერები შესრულებულიყო
რა ამიტომ გვეჩვენებინა რომ ეს 60 წლის წინ კი არ დამთავრდა ეს გრძელდება ეს ტრადიცია ძირითადად მამაჩემის ხელნაწერებიდან არის ეს ხოლმე ამოყრეფილი და ეს სპეციალურად შეისწავლა ანსამბლ რუსთავმა და მე მგონია რომ ამ სიმღერებში არის რამოდენიმე ისეთი სიმღერა რომელიც აუცილებლად დაიკავებს თავის კუთვნილ ადგილს ქართულ ესტრადაზე ფოლკლორს რაც შეეხება მაგალითად იქ შესრულდა სიმღერა კეისრული იმერული სიმღერა გახლავთ კეისრული რომელიც მე არც ერთი ანსამბლის რეპერტუარში არ მომისმენია რამდენი ხანია დაინტერესებული ვარ ფოლკლორით ნამდვილად შემაჩნია რომ ეს სიმღერა იმსახურებს ყურადღებას და უფრო ხშირად უნდა სრულდებოდეს ამიტომ სულ არ გამოვრიცხავ რომ ანსამბლს თავის და შეიძლება სხვა ანსამბლის რეპერტუარშიც ეს სიმღერა აკუჭდეს ძალიან მალე და მესამე იყო ის ხაზი ესე რომ ვთქვათ დრამატურგიული რასაც ვამატებდით ვედა ბატონი აზორი რომ შეფსებულიყო ეს საერთო სურათი აი ამ ანსამბლის შექმნასთან და მის მოღვაწეობასთან დაკავშირებით აი ამ ფორმატში ჩატარდა ეს კონცერტი და მე ძალიან მიხარია რომ ფაქტურად მივაგენით თითქმის კი არა ყველა მონაწილის ოჯახებს ზოგიერთის მეუღლეც აღარ არის ცოცხალი, ზოგიერთის შვილიც აღარ არის ცოცხალი და რა ვიცი შვილებს ვისაც კი მივაგენით ყველა დავპატიჟეთ ეს ხალხი და მე მგონი ყველა ძალიან კმაყოფილი წავიდა ერთი მხრივ სრემნარევი და მეორე მხრივ გაღიმებული იმიტომ რომ ბევრი ესეთი იუმორისტული მომენტები შეყვარდა მე მეცქონდა ბედნიერება ის ვარ და მე თვითონ მენახა დარბაში მათი სახეები ბატონ მაგდა გეთახვები თამაში რომ ეს მართლაც მათთვის იყო ძალიან გულისამაჩუყებელი და ემოციური დღე მე ჩემ ცხოვრებაში ერთხელ მქონდა ვანო მაჭავარიანთან შეხება ვანიკო მაჭავარიანთან შეხება რომელიც ჩემთვის დიდი პატივი იყო და იმ პერიოდისთვის მე და მიშო ჯავახიშვილს მოგვეცა საშუალება მოგვემზადებინა ერთი საინტერესო დოკუმენტური ფილმი ანსამშავნობადას ექსპედიციების ფარგლებში თუმცა ეს უკვე ექსპედიცია აღარ იყო ეს პროექტი იყო რომელიც გარკვეულ მოვლენებთან დაკავშირებით აკეთებდა დოკუმენტურ ფილმებს და სიუჟეტებს ბატონო ახტავ თუ დარჩებით ჩვენთან ხაზზე ძალიან დიდი სიამოვნებით შემოგთავაზებთ დოკუმენტურ ფილმს ასე ქვია მას შვიდკაცა რომელიც ფილმი საუბრობს ანსამ შვიდკაცას ისტორიაზე და ბატონი ვანიკო მაჭავარიანია მთავარი მთხრობელი მასთან ერთად ბატონ ანზორ კომაიშვილი და გომარ სიხარულიც საინტერესოა და ეს 15 წუთის განმავლობაში ჩდება 16 წუთის განმავლობაში დოკუმენტური ფილმი და ძალიან საინტერესოა ბატონი ვანიკოს ემოციები როგორ იხსენებდა ამ როდესაც თვითონ ჩავიდა უცხოეთში და აღარ მინდა მე შინაარსი მოყვე მიჩენია რომ მოვისმინოთ ძალიან გამიხარდება თუ დარჩებით ხაზზე და შეძლებთ მინდა მაინც მადლობას გეტყვით თქვენ ჩართვისთვის დიდი მადლობა თქვენ და თუ არ მიცხენთ ახლა უნდა გავიდე ეთერიდან და მე აუცილებლად გთხოვთ რომ მე გადმოგიგზავნით თქვენ მეილს მე ფორმატით მაჩვენებ მოგაწვით აუცილებლად დიდი მადლობა და ახლა ჩვენ დაპირებისამებ შევთავაზოთ ჩვენ მსმენელს ფრაგმენტი მაინც აკეთებთ ხო? კი, ფრაგმენტი. თვითონ ამ ფილმშიც არის გამოყენებული იგივე ფრაგმენტი და ამიტომ გაუშვათ ეს დოკუმენტური ფილმი. შვიდკაცა, რომელიც ძალიან საინტერესოა და მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი, რომელსაც კაპიტან ლალი ბრძანებს, ეს არის ფრაგმენტი ხასანბეგურიდან. ორმოცდაჩვიდმეტ წელს მოსკოვში მეექვსე მსოფლიო ახალგაზრდულ ფესტივალზე ქართული ხალხური სიმღერა უნდა გაჟღერებულიყო.
მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდში ქალაქ გარეთ უამრავი ხალხური სიმღერის ანსამბლი იყო ჩამოყალიბებული, თბილისში ასეთი ანსამბლი არ არსებობდა. ამიტომ საჭირო გახდა დედაქალაქში შექმნილიყო ხალხური სიმღერის შემსრულებელი ანსამბლი, რომელიც საქართველოს მსოფლიო ფესტივალზე წარადგინდა. 1950-იან წლებში ქართული ხალხური სიმღერა ახალგაზრდებში ნაკლებად პოპულარული იყო. 50-იან წლების მიწურულს ქართულ პარტიულ და ახალგაზრდულ რიგებში გამოჩნდნენ ახალგაზრდები, რომლებმაც შეიცვლეს ის, რომ აუცილებელი იყო მიეხედათ ტრადიციული ხალხური სიმღერისათვის. ამის მაგალითი იყო ანსამბლ „შვიდკაცა“ შექმნა. მე მახსოვს პირველად 1957 წელს, როცა შეიქმნა „შვიდკაცა“ პირველი ანსამბლი ჯანხსუღ კახიძის ხელმძღვანელობით. მაშინ ახალგაზრდა ვიყავი, მაგრამ გაზეთები აჭრელებული იყო, რომ შეიქმნა ანსამბლი, რომელიც მღერის არაჩვეულებრივად ქართულ ხალხურ სიმღერებს. რომლის ინიციატორები გახლდათ დორიან კიტია, რომელიც კომკავშირის ცეკაში მუშაობდა მაშინ, და მაშინდელი კომკავშირის ცეკას მდივანი ბატონი თამაზ ჯანელიძე. ხო და ვიცებ, დორიანმა დამიბარა, რომ რაღაცა გვინდა რომ შევქმნათო ასეთი პატარა ანსამბლი, ფესტივალი არის ახალგაზრდობისო და იქნება შენ ხელმძღვანელო. მე მივედი და გავისაუბრეთ მე და დორიანმა, ჩემი ინტერესები დაემთხვა დორიანის სურვილებს. აი შვიდკაცამ შემოკრა პირველი მოკრძალებული ზარი, რომ ქართველებო გამოფხიზლდათ. მსოფლიო ფესტივალს წინ უძღოდა რესპუბლიკის ფესტივალი, რომელიც ჩატარდა მარტის თვეში. შემდეგ იყო საკავშირო ფესტივალი მაშინდელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. შემდეგ იყო უკვე ტურების სახით იყო ესენი ყველაფერი და რომელიც გამარჯვებდა, მერე მიდიოდა მსოფლიო ფესტივალზე. მოიწვიეს ჯანო და დადგა საკითხი, ვინ იქნებოდნენ წევრები ამ ანსამბლის. ახალ იდეად და ამას უნდა და ვინ იმღერებს, რა იმღერებს, ვინ იქნება, ხო უნდა თავის მოყრა. ჯანო დიცხანს არ დაფიქრებულა, იმიტომ რომ ესე ძალიან იცოდა ხოლმე ესეთი სტრაფი გადაწყვეტა ჯანომ ყველანაირი საკითხის და თქვა, რომ სად ვეძებოდა, ვინ ვეძებო, როდესაც აგერ არიან ჩვენი ბიჭები, რომელთანაც ნამღერი ვართ, რომელიც ერთმანეთთან ნამღერი არიან, შემღერებულები არიან. ესენი არიან ჩემი ძმა თენგიზ კახიძე, თენგიზ კორინთელი, ჩვენი მეგობარი ახლობელი, ჯონდო მიქელაიშვილი, გოგი გუგუშვილი, რომელიც ჩემთან სწავლობდა, ჩემ კლასში იყო და ნუ მე. ეს აქედან ჯანო, თენგიზი თავისთავად და მე ერთ ქუჩაზე ვცხოვრობდით და მეზობლად ვიყავით ერთმანეთთან და ერთ სკოლაში ვსწავლობდით და ესენი დანარჩენი სკოლანი ერთ უბანში და ერთ სკოლაში ვართ გაზრდილები. მოვიწვიეთ მამია ხატელიშვილი, ასე ვთქვათ პროფესიონალი, რომელიც კონსერვატორიაში სწავლობდა, ჩვენზე ცოტა უფროსი იყო. და შემდგომში, როდესაც უკვე პირველი რეპეტიცია ჩატარდა, ჯანომ თქვა, რომ როგორ შეიძლება ანსამბლი ჩამოყალიბდეს ხალხური სიმღერის და იქ არ იყოს გურული კრიმანჯული. ვინ უნდა იყოს? არ ვიცით. როგორ შეიძლება იყოს რომელიმე ანსამბლი მიდიოდა მსოფლიოს ფესტივალზე, უნდა აჩვენო ქართული სიმღერა და არ იყოს კრიმანჯული? ეს გამორიცხულია, ხო? წარმატების ნახევარზე მეტი, რაც სხვა სიმღერები არ უნდა იყოს კრიმანჯულის. არის კრიმანჯული. ჯანოს გაახსენდა უცებ, რომ ჩატარდა რესპუბლიკური ფესტივალი, რო ტარდებოდა ხოლმე, ჩატარდა რესპუბლიკური ფესტივალი და იყო მაშინდელი მახარაძე, ეგრეთ წოდებული, ოზურგეთიდან ჩამოვიდა ანსამბლი, რომელსაც ახლდა ვინმე მიშა შავიშვილი, რომელიც იყო კრიმანჯულის მთქმელი. დაადგენდა იმერეს სიმღერა და კაცმა კრიმანჯული თქვა, კინაღამ გადავარდი სკამიდან, რაღაცა საოცრება. ეს გახდა მიშა შავიშვილი. აი
გამეთქი ახალ მივარდით ბატონ თამაზ ჯანელიძესთან და საიდან არის ეს კაცი? ჩამოიყვანეთ ეხლავე და ეს და ასე წამოიყვანეთ მიშა, ესე იგი გურიიდან და ეს იყო ჩვენი უდიდესი შენაძენი. პრიმაჭული ეს ხო იმის გარდა რო არის სპეციფიკური ხმა? უმაღლესი და ურთულესი რა. ამის გარდა ითხოვს ძალიან დიდ შემოქმედებით შინაგან კულტურას და შინაგან ძალას. რომ ის ბარირება და ის იმპროვიზირება და ის ჰარმონიული ასე ვთქვათ შესატყვისობა იმასთან, რაც ქვევით ხდება ხმებში. ეს ურთულესი რაღაცა. აი მე მიმაჩნია, რომ მიშასნაირი არ ყოფილა ესეთი. ხმაც ჰქონდა, დიდი კრიმანჭული ჰქონდა. მთელი გუნდი რომ ღებოდა ამის კრიმანჭული, მაინც გამჭოლი იყო. ამავე დროს არ კარგავდა მოქნილობას და არ კარგავდა რაღაცა იმ საოცარ ხაზებს, რომელიც არის ასრულად ჩამოსვლა. სხვადასხვანაირად ამბობდა. მე შემოქმედი იყო, შემოქმედი იყო. რაც ბუნებაში დევს, ეს არ არის ახლა დაზებურებული კრიმანჭული ვისრათუნ. აი ჩამოყალიბდით აი ესეთ რვაკაციან ჯგუფად და ნუ ახლა მე ხელმძღვანელი ვიყავი და ძირითადად შვიდკაცა ეს ძალიან შესანიშნავად მოფიქრებული სახელი, იმიტომ რომ რაოდენობასაც ნიშნავს. და თან ქართული ხალხური სიმღერის დასახელება. ეს განსაზღვრავს ჟანრს უკვე, რომ ესე იგი თუ შვიდკაცა, ესე იგი ესენი ხალხური სიმღერების ღერია. და უკვე პირველი მოსვლა მიშასი ჩვენთან იყო 3 იანვარს. მაგრამ მე რომ მიშამ რომ ასე ვთქვათ რომ დააზრო ეს კრიმანჭული და შვიდკაცა და ჯერ შვიდკაცა და შემდეგ ხასანბეგურა რომ ითქვა, შენ ხარ ჩემ ბატონი, ტრიო და გადასახელი, ტრიო და გადასახელი. ეს რაღაც ასაულიო. ამ სოლოს ამბობდა მიშა, შენ ხარ ჩემ ბატონი, აი ო ინგრეო და დარბაზი კაცო. მოხდა ისეთნაირად რომ გავიმარჯვეთ რესპუბლიკის ფესტივალზე. უკვე მზადება დაიწყო საკავშირო ფესტივალისათვის. საკავშირო ფესტივალზე წაგვეყვანეს მოსკოვში, იქაც პირველი ადგილი ავიღეთ. დამთავრდა საკავშირო ფესტივალი, დაიწყო სოფლიო ფესტივალისათვის მზადება. ჩვენ აგვაქვს პროგრამაში ორი ძლიერი გურული სიმღერა, ეს არის ერთი ხასანბეგურა, მეორე შვიდკაცა. ნუ დანარჩენი კაისრული, მწვანე და უქუდო, მერე იქ დამუშავებული ჯანოსმიერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩავედით სოფლიო ფესტივალზე. ჩავედით და იქ არის ესე იგი თელი სოფლიოს თუ ვინმე არის ახალგაზრდა კაცი. თეთრი, ყვითელი, შავი. ჩამოსულია ზანგებიდან დაწყებული, შეხედა თელი ამერიკის კონტინენტი, თელი მისი რა ქვია, აფრიკის კონტინენტი. ჩამოსულა თავისი ფორმებით, ნაციონალური ტანსაცმლით, ათასნაირი ჭრელი, ყვითელი, შავი შეფერილობით და რა ვიცი კაცო, ნაირ სახეობა ხალხის, რომელიც ჩვენ ახლა ერთად მართლა არ მინახავს არსად კაცო. თუ შემდგომ პერიოდში სადმე მინახავს ფილმებში და ასე შემდეგ, თორე ის ერთად ესეთი ცოცხალი, ამდენი ცოცხალი ადამიანი, ამფერი, ასეთი მრავალფეროვანი, ალბათ ჩვენთვის და ჩვენთვის უყოლესმის საოცრება იყო და გაოცებული ვიყავით კაცო. გოგო, ბიჭი, ქალი, ზოგი და ის რა ქვია, მაგრამ თითქმის ყველა ლამაზი კაცო, ყველა ლამაზი. თან უჩვეულო სიტუაციაში მოხდით, იმიტომ რომ ფესტივალი არის უამრავი ხალხი და არის ფესტივალზე ისეთი სიტუაცია, რომ ცოტა შევშინდი მე, რომ აი ეს ბიჭები არ დაფრთხენ. ჩვენ პირველ ტურში ვიმღერეთ კახური სიმღერა, ვიმღერეთ გრული სიმღერა და ამან თაბუდა ახლია, ესე იგი ჟანრულად იმ ხელა განსხვავება იყო, რასაც ღეროდენ და უშათ რუსული ანსამბლები, ან ბულგარული ანსამბლები, ან ევროპული ანსამბლები. ისინი მაინც ხმოვანებით უფრო ევროპულ სამყაროდან მოდიან და ეს თავკე იდგა, ესე და რომ ამოვარდა და აჟღერდა. ერთ სიტყვით, ნუ ამან გადახურა ეტყობა ყველაფერი და ყველა ინტრიგები მოისპო. მე მოწმე გახდით იმ უდიდესი წარმატებისა, რომელიც შვიდკაცას ხვდა მოსკოვში. ჟიური დაკომპლექტებული იყო არაჩვეულებრივი მუსიკოსებით, ისეთი როგორიც იყო იტალიელი დიდი ტენორი ტიტო სკიპა და სხვა მუსიკოსები ბევრი ზგვარი. არ მახსოვს, მაგრამ ჟიურის თავმჯდომარე გახლდათ ასევე გამოჩენილი პიროვნება ფილიპ ჟერარი. ამ კომპეტენტურმა ჟიურიმ დიდი ოქროს მედლით დააჯილდოვა შვიდკაცა საქართველოდან ჯანსუღ კახიძის ხელმძღვანელობით და თითეული მათგანი დაჯილდოვდა სიგელით და ასევე ოქროს მედლებით. თანაც ეს იყო სენსაცია მთელი ფესტივალის პროგრამაში.
სენსაცია, იმიტომ რომ პირველად გავიდა ქართული მრავალხმიანობა მსოფლიო არენაზე. მესამე ტურში, სადაც წყდებოდა ოქროს მედლების ბედი, სენსაცია გამოიწვია ხასან ბეგურას შესრულება. ასეთმა ჟიურიმ პირველად მოისმინა ხასან ბეგურა, ისეთი გამოჩენილი მოკრიმანჭულის შესრულებით, როგორც გახლავთ მიხეილ შავიშვილი. ჯანსუღ კახიძე თვითონ ამბობდა და იგონებდა, რომ ხასან ბეგურამ გადაწყვიტა ოქროს მედლების ბედი. შემოვიდა მე ეს ჟურის თავმჯდომარე ფილიპ ჟერარი და გთხოვა, რომ თუ შეიძლება იმღერეთ ერთხელ კიდე ხასან ბეგურა და ჩვენი ოთახში ვიმღერეთ კიდე მაგისთვის. ხასან ბეგურა მეორე. ეს რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება კაი ანსამბლი ვიყავით, მაგრამ ეს არის ქართული სიმღერის დიდება. ქართული სიმღერის, ვინც მოახერხებს, რომ ქართული სიმღერა კარგად მოასმენინოს ვინმეს, სტრავინსკი ტულეგი არ გაგიჯდა, იმიტომ რომ ყური თუ გაქვს, უნდა იცოდე, რომ ეს არის საოცარი ფენომენი. ჩვენი სიმდიდრე, როგორც არის ქართული ენა, აი ესე არის ქართული სიმღერა. მერე ამოვარდნილი იყო ეს ყველაფერი, აი არის დონე და ეს ანსამბლი თავისი რეპერტუარით და სიმღერის სტილით და თვითონ სიმღერების ფასეულობით იყო ამოვარდნილი მოვლენა. აი აქ არის ფესტივალი, აქ არის კონკურსი და აგენ დგას აი ეს შვიდ კაცა თავისი ლით. სოფლიო ფესტივალზე შვიდკაცას გამარჯვებამ ქართულ ხალხურ სიმღერას პირველად მოუტანა ამ მასშტაბით აღიარება. საქართველოში მათი მიბაძვით არაერთი ანსამბლი შეიქმნა, რომლებმაც პირველი თბილისური ანსამბლის მსგავსად შვიდკაცა დაირქვა. ეს ანსამბლი ერთ-ერთი პირველი მეცხალი იყო, რომელმაც ქართული ხალხური სიმღერის დღევანდელი წარმატება განაპირობა. დავბერდით ბიჭო, დავბერდით. ადინო, ადინო, დინო, დინო, ალალო, დილი, ალალო, დილი, ადინო, ადინო, დინო, დინო, ალალო, დილი, ალალო. გურდღელიც ჩამოცანცალდა ბეხმოდე ხილის საწყალი დეოლილი ალალო ლორეროი ანილოი ანილო დილამოდილამდა ალალო ლივლი ალალოი აი ზურგზე კიდა საგზალი ასოცი ბუთი მაჭარი დეოლილი ალალო ლორეროი ანილოი ანილო დილამოდილამდა ალალო ლივლი ალალო. ასეთი საინტერესო დოკუმენტური ფილმი თუ სიუჟეტი ვნახეთ და ალბათ ხშირად გაჩდება კითხვა რა შექმნა და რა მოხდა შვიდკაცას შემდეგ, როგორ გაგრძელდა და ვფიქრობ ჩვენ მეორე სიუჟეტიც უნდა შევთავაზოთ, თუ რა განაპირობა შვიდკაცას არსებობამ და რამდენად შეიძლება ერთმა ადამიანმა და ერთმა კაცმა ორწლიანი ისტორიის განმავლობაში მოახერხო. რა განაპირობა შვიდკაცას არსებობამ, რა შექმნა, რა მისცა მომავალს. ნახოთ შემდეგი სიუჟეტი ალბათ ამასთან დაკავშირებით, თუ რა მოგცა ამასთან. გასული საუკუნის 50-იან წლებში საზოგადოებაში, განსაკუთრებით კი ახალგაზრდებში, ქართული ხალხური სიმღერა ნაკლებად პოპულარული იყო. თუმცა არსებობდა დიდი გუნდები, რომლებიც იმ პერიოდისთვის დამახასიათებელ რეპერტუარს ასრულებდა. მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდისთვის ტარდებოდა რესპუბლიკური ოლიმპიადები და ოლიმპიადებისთვის იქმნებოდა სარაიონო გუნდები, მაშინდელი იდეოლოგიისთვის აუცილებელი იყო, მაგრამ ქართულ ხალხურ სიმღერას სრულიად ვერ გამოხატავდა. მე მახსოვს პირველად 1957 წელს, როცა შეიქმნა შვიდკაცა პირველი ანსამბლი. მაშინ ახალგაზრდა ვიყავი, მაგრამ გაზეთები აჭრელებული იყო, რომ შეიქმნა ანსამბლი,
რომელიც მღერის არაჩვეულებრივად ქართულ ხალხურ სიმღერებს. ეს ანსამბლი შეიქმნა სპეციალურად სტუდენტთა და ახალგაზრდობის მსოფლიო ფესტივალისათვის, რომელიც მოსკოვში ტარდებოდა 1957 წელს. მოგხსენებათ ანსამბლს ახალგაზრდა, ჯერ კიდევ სტუდენტი ჯანსუღ კახიძე ხელმძღვანელობდა და ამ ანსამბლმა მალევე მოიპოვა ძალიან დიდი პოპულარობა. მე მოწმე გახდით იმ უდიდესი წარმატებისა, რომელიც შვიდკაცას ხვდა მოსკოვში. მოკლედ, შვიდკაცამ უდიდესი წარმატება მოიპოვა და თელს მსოფლიოში გაუთქვა პირველად სახელი ქართულ ხალხურ სიმღერას. ვინაიდან ეს კოლექტივი მაინც აიმ ფესტივალისთვის იყო შექმნილი, იქ ორი თუ სამი სიმღერა იყო მახსოვს ხალხური, მაგრამ ძალიან მაღალ დონეზე შესრულებული. დიახ, მორჩა ეს, მეც ქუთაისში დავამთავრე სამუსიკო სასწავლებელი და 59 წელი ჩამოვედი თბილისში. ჩავაბარე კონსერვატორიაში საგუნდო სადირიჟორო განყოფილებაზე და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ანსამბლი, რომელიც არ გაემსგავსებოდა მანამდე არსებულ არცერთ ანსამბლებს. ანზორი ერქომაიშვილი, თემურ ქევხიშვილი, თამაზ ანდრულაძე. აი, წლებში გახდნენ კონსერვატორიის სტუდენტები. კონსერვატორიაში სწავლობდნენ ალბერტ დანელიანი, თამაზ პავლოვი და აი შევიკრიბეთ ეს შემადგენლობა. 1961 წელია ეს და 62 წელს უკვე პირველი კონცერტი მივეცი დიდი არტემ ერქომაიშვილის იუბილეს. შევასრულეთ რამოდენიმე სიმღერა, ორი საგალობელი. ბატონი არტემ იყო გახარებული, რომ ეს საგალობლები და სიმღერა გორდელა გავაცოცხლეთ და გადაწყდა, რომ ანსამბლისთვის მაშინ დაგვერქვია ამ სიმღერის სახელი გორდელა. და დაიწყო თავისებური აღორძინება და მობრუნება ქართული სიმღერა გალობისაკენ. პირველ კონცერტებს, როდესაც ვატარებდით, სტვენით ხვდებოდნენ ახალგაზრდები და გვირევდნენ. აი, ვაკის პარკში გვაქვს კონცერტი. მღერი ვარ ჩავშავს, მთელი დარბაზი აკვაყებით და სისილი ხარხარით. თემური მიატოვა ქევხიშვილმა სცენა, გავიდა იქეთ და აი პირილი დაიწყო. ჩვენც აი ძალიან ისე ფრეში ჩავარდით რა, ყველას ბურთები გაგვეჭირა. აი წარმოიდგინეთ, ასეთ პირობებში დაიწყეთ ზრუნვა ქართულ ხალხურ სიმღერაზე. კოლექტივიზაციისა და ხალხური შემოქმედებითი იდეოლოგიის მომხრე მთავრობას ქართულ ტრადიციულ გალობაზე თავისებური შეხედულება ჰქონდა. სცენაზე თამამად შეგეძლო შეგესრულებინა მოცარტის რეკვიემი ან ბახის მესა, თუმცა ქართული გალობის შესრულება წარმოუდგენლად ითვლებოდა. მოვნახეთ გამოსავალი. ვინაიდან გურულის საგალობლები თავის სტრუქტურით, ჰარმონიით, მელოდიკით ძალიან განსხვავდებოდა ქართკახული საგალობლებისაგან, აი ამ საგალობლებს დავარქვით ხალხური საგალობლები. რაც შეეხება ქართკახულ საგალობლებს, მოგეხსენებათ, რომ ზაქარია ფალიაშვილს ჰქონდა ჩაწერილი და თავის კრებულში ასე ზაქარია ფალიაშვილის კრებული აწერია ამას. და ვაცხადებდით პირველად ასე: ზაქარია ფალიაშვილი, ალილუია, როცა ამბობს ზაქარია ფალიაშვილი, უკვე გზახსნილია. იმ პერიოდში ქართულ ეკლესიებში ფაქტიურად გალობა, რასაც ქვია, ვერ მოისმენდით ვერსად. ჩვენ ვიყავით პირველები, რომლებმაც
ვიგალობეთ. ოღონდ წირვის წესებში არ მიგვიღია მონაწილეობა. სტუმრები რო ჩამოდიოდნენ საზღვარგარეთიდან, მაშინ გვაძლევდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ეფრემ მეორე ნებას, რომ ჩვენ გვეგალობა სტუმრებისათვის. იმ პერიოდისთვის, როგორც მოგახსენეთ, ნაკლებად პოპულარული იყო ხალხური სიმღერა ახალგაზრდებში და შვიდკაცამ ისეთი როლი შეასრულა ამ პოპულარიზაციის, ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზაციის საქმეში, რომ ყველა ახალგაზრდა უკვე ცდილობდა შეესწავლა ხალხური სიმღერა. თომას დაუმატებთ იმასაც, რომ გორდელამ დიდი ავტორიტეტი შეუქმნა ხალხურ სიმღერას. უკვე სტუდენტებში ჩამოყალიბდა პატარა ანსამბლები. ეს იყო უნივერსიტეტში, საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში. ყველგან ყალიბდებოდა ეს ანსამბლი, რომლებიც ხშირად გამოდიოდნენ კონცერტებზე და ერთმანეთს შეჯიბრებოდნენ. მაგრამ უნდა ითქვას, რომ გორდელამ ამ საქმეში ძალიან დიდი როლი შეასრულა აგრეთვე. გორდელას თავარი დამსახურება ისიც არის, რომ პირველად ამ ანსამბლმა სცენაზე გამოიტანა, შეასრულა და შემდეგ ჩაიწერა ქართული საგალობლები, რომელიც პრაქტიკულად აკრძალული იყო მანამდე. და ესე ნელ-ნელა გორდელამ გააკეთა ის დიდი საქმე, რასაც ქვია ქართული სიმღერისა და გალობის სიყვარული. იმ პერიოდში მე მუშაობდი ბავშთა მხატვრული აღზრდის სახლში, ასე ერქვა მაშინ ამ დაწესებულებას, რომელსაც ქალბატონი ნათელა ჯიღაური ხელმძღვანელობდა, რომელმაც მითხრა, რომ ძალიან მინდა ამ ჩემს დაწესებულებაში, სადაც 500-მდე ბავშვი ხერის, ცეკვავს, ხატვის წრეში და ასე შემდეგ, მინდა ამ ბავშვებმა ქართული ხალხური სიმღერა ისწავლონ. შეცადე, გამიკეთო გუნდი და მე ყველანაირად დაგიდგები გვერდშიო. არიყო იოლი მაშინ ბავშვების მოზიდვა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ხალხური სიმღერა ბავშვებში პოპულარული არ იყო. ქალბატონ ნათელასთან ერთად შეუდექით ბავშვების შერჩევას. მოიარეთ თბილისის სკოლები, თითქმის ვერც ერთი ბავშვი ვერ შევარჩიეთ. საოცარი ის იყო, რომ გრძნობდი, ბავშვები ნიჭიერები იყვნენ, მაგრამ გამოცდის დროს, როცა მათ სმენას და ხმას ვამოწმებდი, მალავდნენ თავის ნიჭიერებას, იმიტომ რომ ცხვენოდათ და ბავშვები ამას ერიდებოდნენ. საქმე იმით გათავდა, რომ სკოლებში ჩვენმა მუშაობამ ქალბატონ ნათელასთან ერთად შედეგი ვერ გამოიღო. სულ ერთი ბავშვი მოიყვანეთ, ბადრი ყარალაშვილი. მერე მიმართეთ ძველი მომღერლების ოჯახებს. ვასილ მახარაძე იყო არაჩვეულებრივი პედაგოგი, ჩემი მასწავლებელი, ქართული ხალხური სიმღერების იშვიათი მცოდნე. აშვილიშვილები ხავდა ბიჭები. ჩემი მეგობარი გივი ქუტიძე, ასევე შერიერი მომღერალი, თვითონ კარგი მოგრიმანჭული. შემდეგ იოსელიანები და რომელი ერთი ჩამოთვალა გვარები, ბევრი გვარები და მიმიყვანეს ბატონ ანზორი ხომაშვილთან გამსინჯა. მამღერა ქართული ხალხი მასიკარ და მოვეწონე ძალიან. და მოხდი მართლა დიდებულ წრეში, რასაც ქვია მომღერალთა წრე, მომღერალთა ოჯახები, ის თაობა, რომლებიც მღეროდნენ, რომლებიც ჩემ პერიოდში იყვნენ, რომლებიც ადრე პირველ თაობას წარმოადგენდნენ. ეს მართლა დიდებული შეგრძნება იყო. დავიწყოთ სიმღერების შესწავლა. პირველი ბატონებო გვასწავლა ბატონმა ანზორმა და ბატონმა რამინმა მერე. ჩვენს გამოჩენილ მომღერალს რამინ მიქაბერიძეს, რომელიც წლების განმავლობაში მღეროდა დიდ სახელმწიფო ანსამბლში, მას ყავდა პატარა გოგონა 5-6 წლის, მაია მიქაბერიძე, რომელიც არაჩვეულებრივად ღეროდა თურმე კრიმანჭულს. მე ვესტუმრე ოჯახში და მოვისმინე ამ ბავშვმა წარუსლელი შთაბეჭდილება და ტუაჩებზე უნიჭიერესი გოგონა. მაიკო, წამოიყვანეთ მართვეში. ის ერთადერთი გოგონა იყო და დღემდე რჩება ერთადერთ გოგონად, რომელსაც მართვეს მართლა წარუსლელი კვალი დააჩნია. და მამამისი რამინ მიქაბერიძე მოვიწვიეთ მართვეში და მანაც მთელი თავისი შესაძლებლობა, მთელი გამოცდილება
არ დაიშურა ენერგია ყველაფერი გადასამართოს და ეს პირდაპირ ხარში მედგა როგორც რა ვიცი არაჩვეულებრივად კარგი როლი შეასრულა აი მართვეს ბიჭების აღზრდის საქმეში სხვა განზომილებაში გადავედი იმიტომ რომ ისე მომეწონა და ისე მეცია მონა რომ აიქიდან დაიწყო და დაიწყო უკვე ჩემი უფრო და უფრო მეტი სიახლოვე ქართულ ხალხურ სიმღერასთან და საერთოდ მუსიკასთან 1978 წლის 9 მაისს შედგა ტელევიზიით მართვეს დებიუტი. მივიღეთ 200-ზე მეტი წერილი. მოამრავ წერილში, რომელიც რედაქციაში მოვიდა საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან 80-მდე სხვადასხვა სახელია ჩამოთვლილი და ყველა უდიდესი სიყვარულით და დიდი რუდუნებითა შერჩეული. აი ეს არის სწორედ აღსანიშნავი და დიდად სასიამოვნო. ანსამბლს უთუოდ ისეთი სახელი უნდა მოეძებნოს, რომელიც ასახავდა თვით ანსამბლის მიზანსა და იმას, რომ ეს პატარები ჩვენი შესანიშნავი ქართული სიმღერის, მისი უბრწყინვალესი ოსტატების ტრადიციების გამგრძელებლები არიან. პირადად მე გთავაზობთ სახელს მართვე. პატივისცემით დავით შაქარაშვილი. საგარეჯო. და დაიწყო მართვეს დიდი გზა, რომელიც დღემდე გრძელდება. თერხომ საქართველოში ელოდებოდნენ დიდი სიხარული და სიყვარულით ხვდებოდნენ მართვეს ყველა რაიონში, ყველა რეგიონში. შემდეგ უცხოეთშიც, პირველად რუსეთში მიგვიწვიეს. ბოდი, ჩვენ ხვდებოდით უკვე და მონაწილეები ვიყავით იმ დიდი ზეიმისა, რასაც მართვეს წინსულა ერქვა და ნელა-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ზემო წვერვალისკენ ასვლა ერქვა. მართვეში თაობათა წვლა დაიწყო. კომპოზიტორის მაშინდელი კულტურის მინისტრის ოთარ თაქთაქიშვილის გადაწყვეტილებით თბილისის 27 სამუსიკო სასწავლებელში ბავშვები პროფესიულ მუსიკალურ განათლებას იღებდნენ. ამ ჩანაფიქრის მიხედვით საომავლოდ თბილისის კონსერვატორია ქართული ხალხური სიმღერის შემსრულებელი სტუდენტებით უნდა დაკომპლექტებულიყო. მოგვიანებით ხალხური სიმღერის შემსწავლელთა რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდა. შეუძლებელი იყო ამდენი მომღერალი ბავშვის ერთ ანსამბლში გაერთიანება. ამიტომ შეიქმნა ახალი ანსამბლი, რომელსაც ბიჭები დაერქვა. მართვემ სათავე დაუდო არა ერთი ფოლკლორული ანსამბლის ჩამოყალიბებას და ქართული ხალხური სიმღერის პოპულარიზაციას. და ჩვენ მოდით თავიდან დავიწყოთ ასდა და გადაცემის დასასრულს იკითხეთ, დავიწყოთ თავიდან, რომ აი ესეთი გაგანაპირობა დაიწყო სწორედ შვიდკაცაზე და დღეს სატელეფონო საუბრისას ბატონმა ვახტანგვაც ბრძანა, რომ შვიდკაცაზე გაგრძელება დღეს შავნაბადაც და სხვა ანსამბლებიც და ჩვენ გვინდოდა რომ გვეჩვენებინა თუ რა გზა პირველი მარცვალი თესლივიც ჩააგდო ეს გახდა ანსამბლი შვიდკაცა რომელმაც შექმნა შემდეგ სხვა გორდელა რუსთავი და სხვა ანსამბლები იმ გზას და დღეს არსებობენ და ერთ დავამატებდი კიდე როდესაც იუნესკოში დაისვა საკითხი და პირველად მაშინ აღიარეს ქართული ხალხური სიმღერა არამატერიალური კულტურის შედევრად მაშინ წინა დღეს უბრალოდ ჟან სუხკაღიძეს ჰქონდა ტრიუმფალური გამოსვლა პარიზში სადაც ის დირიჟორობდა სხვადასხვა ორკესტრებს ორკესტრს და სხვადასხვა მუსიკას ასრულებდა და მთელი პარიზი მაშინ ლაპარაკობდა ბატონ ჯან სუხკაღიძეზე დაიწერა პრესაშიც და მე პირადად ანზორი რქომაიშვილისგან ვიცი როგორი ამაყი იყო რომ ის მისი თანამემამული იყო და იქ დიდი სიამაყის თქვა რომ ის მისი მეგობარი იყო და მაშინ კითხეს კიდევაც იქვე დაოსოს კითხვა თურმე რომ გარდემსე რომ მაქვს აქვს შესანიშნავი ნიჭი მართლა კიდევ რა არის ნედა მისი ესეთი წარმატების დიდი საიდუმლო და ნუ ანზორს თავის თავს ასეთი პასუხი გასცა თურმე რომ ის არის გარდა იმისა რომ არის უნიჭიერესი დირიჟორი და მართლაც დიდი ოსტატი არის არაჩვეულებრივი ცოდნა და შემსრულებელი ქართული ხალხური სიმღერების და მე ვფიქრობ რომ ეს ტრადიცია დღეს მის ოჯახში კიდე გრძელდება ასეთი არაჩვეულებრივი ცოდნა და შემსრულებელი ხალხური სიმღერების მისი ვაჟიც და იმპროვიზატორი რომელიც უბრალოდ ახალ-ახალ ვარიანტებს ყოველთვის ნე მაინც მინდა დავთავრო რომ ის მარცვალი რომელიც ბატონ ჯან სუხკაღიძემ და მისმა მეგობრებმა
მაშინ ჩადეს, ის განგურდება და კიდევ და კიდევ უფრო მეტ სიმაღლეს მიაღწევს. მეც ხშირად ჩვენ გვხვდება სხვადასხვა ანსამბლების სახელები გვხვდებოდა რაიონებში, აი ბოლო პერიოდში ხუხუნაიშვილების ანსამბლსაც შვიდკაცა დაარქვესო, ანუ იმდენად მოდაში იყო ეს სახელი, რომ იმდენად განაპირობა ამან. არისო, არის ეს ეგ დღემდე. დღესაც არსებობს ბევრ ანსამბლს ქვია დღემდე შვიდკაცა. არა მარტო რაოდენობის გამო. არა მხოლოდ რაოდენობის გამო ზოგადადაც და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ მსმენელებს, ვინც გვისმენდა და იყო ჩვენთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე მე კი ხუჩაბაც ხვალ შეხვდებით ხაზის რადიოს ფორმატში. Чакрула.